511 პატიმარი 100.000 ადამიანზე საქართველოს ციხეებში პატიმრების რაოდენობა პროპორციულობის თვალსაზრისით რუსეთზე დიდია. ასეთ სტატიას აქვეყნებს საინფორმაციო ანალიტიკური გამოცემა ევრაზიანეტი. სტატიაში საქართველოს ციხეებში არსებული მდგომარეობა ასახული. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს დეკლარირებული აქვს სამჭურველობისადმი ერთგულება ინფორმაციის მიღებას პატიმრების რიცხვსა და საპატიმროებში არსებულ პირობებზე სირთულეები ახლავს, რადგან ხელისუფლება სერიოზულად ზღუდავს მსგავს ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობას, აღნიშნულია სტატიაში. Patimreptan დაკავშირებულ ბოროტმოქმედებებს ხელს უწყობს ციხეების გადატვირთულობა და დაუსჯელობის განცდა ციხის პერსონალში. Პუბლიკაციის გამოქვეყნების მომენტისთვის კი იუსტიციის სამინისტრომ ინტერვიუსთან დაკავშირებულ თხოვნაზე არ გვიპასუხა წერს გამოცემა.